გონიოელი მეთევზეები ელენგების იგივე ეგრეთ წოდებული ბალაგნების დაკანონებას ითხოვენ. ზღვის სანაპიროზე განთავსებული ათეულობით ნაგებობას დანგრევის საფრთხე ემუქრება. სწორედ ამ მიზეზით ისინი დღემდე თანამედროვე ტიპის ნავსაყუდელების აშენებას ვერ ახერხებენ. მეთევზეების ინფორმაციით ტერიტორია 2010 წელს სიმბოლურ ფასად ერთლარად გასხვისდა და იქ ბიზნესმენი საცხოვრებელი კომპლექსის აშენებას გეგმავს. მეთევზეების შეფასებით, ვიდრე მთავრობა ტერიტორიას გაასხვისებდა, მანამდე მათი ინტერესები უნდა გაეთვალისწინებინა. გონიოელები შიშობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ მათი კუთვნილი ელენგების დემონტაჟი მოხდება, ისინი შემოსავლის ერთადერთ წყაროს დაკარგავენ. მეთევზეებისა და ტერიტორიის მფლობელს შორის არსებულმა დავამ კი სასამართლოში გადაინაცვლა. საქმის განხილვა მესამე წელია მიმდინარეობს. თემაზე უფროცად მაცნეს მთავარ გამოშვებაში ცხრის ნახევარზე ვისაუბრებთ. ბალაგნები გაფორმებაში არ მოგცეს, რომ დროებით სარგებლობაშიაო. თხოვთ ან ინვესტორს ან მთავრობას, რომ ესე იგი მოგცეს საშუალება სადმე ან აგვიშენონ. რომ ესე იგი აქ 18-20 ნავია და ერთ ნავზე 5-6 კაცი შრომობს და რაღაც ურის ფული მიაყვან ოჯახებში და ასე როგორ შეიძლება ასეთი ხალხის შეზღუდვა. საფრთხეს მე ვხედავ ბალაგნების აწევას. იყიდეს ერთლარად, რომელიც ხალხს არ შეეკითხენ, ეს უნდა ჯერეთ ხალხზე უნდა შეკითხებულიყოს, აქ დიდი დრო არის. 150 წლისა აქ ბალაგნები იდგა. და ეს ხალხის არის. 21 ბალაგანი არის. ყველა საფრთხეში არის. ყველას ლუკმაპური მიაქვს სახში.